არის, თუმცა აი ასეთი მონაყოლის შემდგომ ფიზიკურად შეუძლებელია ამის გასაჩივრება. იმიტომ რომ როცა დოკუმენტს ვიღებთ ხელში, იქ არის რამდენიმე დოკუმენტი. ერთი განცხადება, მეორე უფლებები ჩამოთვლილი, რადგან თვითონ ბრალდებულს და ადვოკატს აქვთ ხელი მოწერილი და შემდგომ უკვე სასამართლოში. სადაც სასამართლოში ფორმალურად, მაგრამ მაინც არის ჩამოთვლილი განაჩენში, რომ მას განემარტა უფლება დამცველზე, მას განემარტა წამების არადამიანური მოპყრობის ფაქტები, რომ ის არ არის ვალდებული აღიაროს დანაშაული და ასე შემდეგ. ანუ ფორმალურად ესენი ყველაფერი გაწერილია დოკუმენტზე ხელი ამოწერილი. ამიტომ პრინციპში ეს თავიდანვე ასე ვთქვათ ეცლება საფუძველი გასაჩივრების, გესმით? ანუ რაღაც უნდა არსებობდეს, არ ვიცი, რამე ვიდეოს განაწერი ან რაღაც ძალიან ისეთი ფაქტი, რომელიც ამის დამადასტურებელი იქნება. გასამართლეთ შემთხვევაში ბატონო? წინააღმდეგ შემთხვევაში საფუძველი არ მექნება გასაჩივრების და გასაჩივრებაზე მოგახსენებთ რა საფუძვლები გვაქვს. Hörmətli tamaşaçılarımız, burada problem nədir? O haqda bizim hüquqşünasımız söhbət etdi. Deyir ki, əgər ittiham olunan şəxsə hansısa bir şantaj olunarsa ki, bax, sən əgər etiraf etməzsənsə, müəyyən bir cəza artıra bilərik. Bu haqda o məhkəmə zalında qeyd edə bilər ki, bax, məni şantaja məruz etdilər, şantaj etdilər, ailəmi cəzalandırmaqla qorxutdular və mən məcbur etiraf etdim. Bu haqda deməli danışa bilər. Amma ki, mütləq həmin ittiham olunan şəxsin dedikləri sözlərin təsdiqi olmalıdır. Hansısa bir video yazımı, şahidmi olmalıdır ki, onun dediklərini deməli təsdiqlənsin. Əks təqdirdə onun şantaj olunmağı elə də bilinməyə bilər. İndi isə zəngimiz var. Alo? Peacement. Alo? Bəli, efirdəsiniz. Mənim sizə bir sualım var. Buyurun. Algəkdənəm. Mənim öy satış, almışsınız, öy satmışam. Onun sud analiz eləyə bilərmi? Satıbsınız və necə? Satmış da. Qanun qaydalı. Onun sud ləğv eləyə bilərmi? Yaxşı, sualınız məlumdur. Başa düşdünüz. Zənginizə görə sağ olun. Algetidən qürəqavan ესეთი შეკითხვა არის. Სახლიო კანონით გავყიდე. შეიძლება თუ არა ამის გაუქმება სასამართლოს გზით. სახლი გავყიდე და შეიძლება თუ არა გაუქმებაო? კი, ხელშეკრულების, ანუ ყიდვა გაყიდვის ხელშეკრულების გაუქმება შესაძლებელი არის, თუ კი ეს ხელშეკრულებით არის თვითონ გაწერილი. ანუ ესეც ანალოგიური ხელშეკრულებაა, ორ მხარეს შორის შეთანხმებაა და ნუ იქ არის პირობები, რა შემთხვევაში შეიძლება ამისი ბათილობა მოხდეს. თუ ის არის ნაკლოვანი ნივთი ან თანხა არ იქნა დაუშვათ გადახდილი, ანუ ხელშეკრულებაში ნაკისრი ვალდებულებები თუ არ შესრულდა, შესაძლებელი არის რომ იგი გაუქმდეს, მაგრამ აქაც უკვე ხანდაზმულობის ვადებზეა საუბარი. ანუ კანონში არის კონკრეტულად გაწერილი, რა შემთხვევაში, ანუ რა ვადაში შეიძლება უძრავ ნივთთან მიმართებაში სასამართლოში სარჩელით შეხვიდე. ასე რომ ეს არის ალბათ გამოსარკვევი ჯერ. Hörmətli tamaşaçımız, hüquqşünasımız sizə cavab olaraq deyir ki, alqı-satqı müqaviləsində mütləq müəyyən bir maddələr, deməli, qaydalar yazılıbdır, şərtlər yazılıb. Əlbəttə ki, siz bu evinizi satıbsınızsa və onun deməli dayandırılmasını istəyirsinizsə, geri qaytarılmasını istəyirsinizsə, bu halda həmin bu satdığınız insanla sizin aranızda müəyyən bir müqavilə olmalıdır, sənəd olmalıdır. Həmin sənəddə qeyd olunubdur. Əgər pul vaxtında ödənməzsə, yaxud da başqa bir səbəblərdən siz istərsinizsə ki, məhkəməyə müraciət edib, deməli, bu müqaviləyi pozasınız, mütləq mümkündür bunu etmək, amma ki, həmin bu müqavilədə zamanlar, müddətlər qoyulubdur. Həmin müddəti keçmədən siz məhkəməyə müraciət etməlisiniz, əks təqdirdə ola bilsin ki, buna nail olmayasınız. Davam edək. Ჩვენ აღნიშნულ საკითხს შევეხეთ სასამართლოს მიმართებაში ცოტა ისე ზედაპირულად და თუ შეიძლება ეს სიღრმისეულად განმარტოთ, რა როლს ასრულებს სასამართლო საპროცესო შეთანხმებასთან მიმართებაში. Hörmətli tamaşaçılarımız, deməli, aparıcımız sual verir ki, prosedur müqaviləsi zamanı, prosedur razılaşması zamanı deməli, məhkəmənin hansı rolu var?
როგორც უკვე აღნიშნეთ, წერილობითი შუამდგომლობით პროკურორი შედის შემდგომში უკვე აი ამ შეთანხმების შესახებ შედის სასამართლოში, რომელმაც უნდა დაამტკიცოს ეს საპროცესო შეთანხმება. თუმცა სასამართლო არ არის ვალდებული და არ არის შეზღუდული აი ამ ფარგლებში, რომ აუცილებლად უნდა იქნეს დამტკიცებული. თუ კი სასამართლო მიიჩნევს, რომ ეს შუამდგომლობა არის კანონის დარღვევით წარდგენილი, ან არის დარღვეული ნორმები, რაზეც ვისაუბრებ, ამ შემთხვევაში იგი უფლებამოსილი არის, რომ არ დაამტკიცოს საპროცესო შეთანხმება, მას შეუძლია დაუბრუნოს საქმე პროკურორს, მას შეუძლია საქმეზე მიიღოს გადაწყვეტილება, რომ განხილული იქნეს საქმე არსებითი განხილვით. Həmin bu prosedur müqaviləsi ilə bağlı deməli yazılı formada prokuror deməli məhkəməyə daxil olur. Yalnız məhkəmə məcbur deyil ki, hansısa bir qərar çıxara, hansısa bir təsdiq edə. O deməli həmin məhkəmənin özündən asılıdır. İstər həmin bu prosedur müqaviləsini geri prokurora verər və rədd edər bunu, ya da ki, əksinə onu qəbul edər və deməli qərar çıxarar ki, bu deməli sənədi mövzunu deməli müzakirə etməyə dəyər məhkəmədə. და კიდევ საინტერესოა, აი საპროცესო გარიგება აუცილებელია მივიდეს სასამართლოს განხილვამდე და თუ აუცილებელია, მაშინ რა შემთხვევაში განიხილება სასამართლოში საპროცესო გარიგება? Deməli, proses razılaşması məhkəməyə mütləq daxil edilməlidirmi? Daxil edilərsə də hansısa bir qərarın çıxması da vacibdirmi? ყველა შემთხვევაში საპროცესო შეთანხმებამ უნდა გაიაროს სასამართლოს გზა. ანუ ვინაიდან ეს დაკავშირებული არის პირის მსჯავრდებასთან, ან პირიქით, არ ვიცი, ხა პასუხისმგებლობისაგან გათავისუფლებაზე, რის საფუძვლებით ამ შემთხვევაში გვაქვს, ამიტომ ყველა შემთხვევაში სამართალწარმოება გვჭირდება. ვინაიდან პიროვნება დამნაშავე ცნობილი შეიძლება იქნეს მხოლოდ და მხოლოდ სასამართლოს განაჩენის საფუძველზე. ამიტომ ეს საპროცესო შეთანხმებაც აუცილებლად უნდა დაამტკიცოს მოსამართლემ. ასე რომ ყველა შემთხვევაში სასამართლომდე მიდის ეს საქმე. Deməli, proses razılaşması məcburdurmu ki, məhkəməyə qədər gedər çıxa və məcburdurmu ki, orada hansısa bir qərar verilə. Bu haqdadır bizim sualımız, hüquqşünasımız cavab olaraq bildirir ki, bu mütləqdir. Hər bir təqdirdə mütləq prosedur müqaviləsi məhkəməyə daxil edilməlidir və məhkəmə orada hansısa bir müəyyən qərar qəbul edir. Hər halda hansısa bir insana ittiham irəli surulur ki, hansısa bir cinayət törətməkdə günahlandırılırsa şəxs, bu halda mütləq ona hansı cəzanın çəkilməsinə mütləq məhkəmə qərar verir. და სასამართლოს როლი მნიშვნელოვანია ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ის არის ვალდებული შეამოწმოს ნებაყოფლობით იქნა თუ არა საპროცესო შეთანხმება მიღწეული. პირველი ამოწმებს, რომ ესწრებოდა თუ ანუ თვითონ ბრალდებულმა გაიარა თუ არა კონსულტაცია ადვოკატთან და მიიღო თუ არა კვალიფიციური, ასე ვთქვათ, სამართლებრივი კონსულტაცია ამ საკითხთან დაკავშირებით. მეორე, ხომ არ ქონია ძალადობას, აი მოტყუებას, რაზეც ჩვენ უკვე გვქონდა საუბარი, არა ადამიანურან დამამცირებელ მოპყრობას ადგილი ვინმეს მხრიდან. ეს ფაქტები უნდა იქნეს გამოკვლეული აუცილებლად. უნდა განემარტოს უფლებები, რომ მას აქვს დაცვის უფლება, რომ ის რაც მან საპროცესო შეთანხმების დადებისას თქვა, ანუ ჩვენებაში, თუ არ დადასტურდება ეს დამტკიცდება საპროცესო შეთანხმება, არ შეიძლება ეს ჩვენება იქნეს მის წინააღმდეგ შემდგომ გამოყენებული. Məhkəmənin rolu mütləq vacibdir. Bizim hüquqşünasımız belə qeyd edir. O deyir ki, deməli həmin bu məhkəmə razılıq müqaviləsi zamanı, prosedur müqaviləsi zamanı iki tərəf arasında razılaşma müqaviləsi bağlanarsa, bu halda mütləq məhkəmə həmin bu proseduranı, bağlanan müqaviləni yoxlamalıdır və orada yoxlamalıdır, nəzarət etməlidir ki, ittiham olunan şəxsə
görə hansısa bir təzyiqlər göstərilibmi, o öz deməli razılığı iləmi imza atıbdı həmin bu razılaşma müqaviləsinə, sonra ona öz hüquqları haqqında məlumatlar verilibmi, konkret olaraq konsultasiyalar keçirilibmi və bütün bunları deməli bunlara nəzarət edərək, bunları gözdən keçirərək, yoxlayaraq məhkəmə sonda bir qərar verir. Ya bu razılıq prosedur müqaviləsini deməli ədalətli hesab edir, ya da ki əksinə. ასევე უნდა განუმარტოს სასამართლომ, რომ ბრალდებულს უფლება აქვს განაჩენის გამოტანამდე უარი თქვა საპროცესო შეთანხმების დადებაზე, ან შეცვალოს პირობები, სხვა პირობებზე შეთანხმდნენ. ასევე უნდა განუმარტოს, რომ ის ყველა პირობა, რაც არის ასახული შუამდგომლობაში, სწორედ მათ შორის იქნა შეთანხმებული და რამის სხვა გარემოება არ იქნა ჩაწერილი. ასევე რომ მათ ძალიან კარგად იციან საქმის მასალები, ანუ რაც არის სასამართლოში წარდგენილი. ასე ვთქვათ, ერთხელ კიდევ ხდება გადახედვა სასამართლოს მიერ აი იმ უფლებებისა, რაც ზოგადად ბრალდებულს გააჩნია საპროცესო შეთანხმებასთან მიმართებაში. და აქცენტი ყველა შემთხვევაში არის გაკეთებული სწორედ ძალადობასთან, მოტყუებასთან, არაადამიანურ და წამების ფაქტებთან დაკავშირებით. İttiham olunan şəxs deməli qərar çıxmazdan əvvəl bu prosedur müqaviləsi ilə bağlı qərar çıxmazdan əvvəl hansısa bir qərar çıxana qədər ittiham olunan şəxs aralarında qoyulan müqavilənin şərtlərini dəyişdirə bilər, öz fikrini bildirmə hüququ var və bundan sonra məhkəmə deməli hansısa bir deməli qərar çıxarmağa malikdir. Həmçinin burada əsas aksent ona verilir ki, ittiham olunan şəxsə deməli işgəncə verilməsin, onu şantaj etməsinlər və hansısa bir hərəkət etmək, hansısa bir deməli məcburi hansısa bir razılığa gəlməsinə icazə verilməsin. საუბრის გაგრძელებამდე ზარია პირდაპირ ეთერში გისმენთ. Alo. გისმენთ. Alo. Eşidirəm sizi, efirdəsiniz. Mən bağışlayınız istəyirəm. Çox sağ olun, sizin bir də peydaşınız var. Bizim bilirsiniz bir nəfəri, bilmirəm neçənci il olar, mənim atam gili sürüblər Almatı şəhərindən, Tiflisdən. Ona qarşı bir iş olarmı? Deyirlər, indi nəsə pul verirlər, nə verirlər, onu mən dəqiq bilmirəm. Repressiya mı olunublar? Hərdən belə sürüblər, nəyə görəsə də bilmirəm. Dəqiq il yadınızda deyil, eləmi? Dəqiq il yadımda deyil. Aha. İndi atanız sağdırmı? Kimlərsə desiniz atamız gibi, atanız... Mənim atam indi sağ deyil, nə əmlərim sağ deyilər. Amma mən bilirəm ki, Stalinin vaxtında sürüblər bunları buradan. İndi mən eşitmişəm ki, ona qarşısına pul verirlər. Mən onu dəqiq istəyirəm bilən, bu düzdürmü? Bəli, sualınız aydındır, hörmətli tamaşaçımız. Biz keçən verilişdə bu haqda söhbət apardıq. Əlbəttə ki, bu mümkündür. Siz deməli, bununla bağlı şəhər məhkəməsinə müraciət etməlisiniz. Kağızları alıb, hansı məhkəməyə? Şəhər məhkəməsi, Tiflis şəhər məhkəməsinə müraciət etməlisiniz. Deməli, sizin kimlər ki sürgün olunubdur, onların doğrudan da sürgün olunmaları haqqında Daxili İşlər Nazirliyində arxivdən sənəd çıxarmalısınız. Sonra sizin onların hansınınsa evladısınız da, atanızın. Bəli. O haqda sizin doğum şəhadətnaməniz lazım olacaq, sonra şəxsiyyət vəsiqəniz hamısını yığaraq, ərizə yazaraq Tiflis şəhər məhkəməsinə müraciət edə bilərsiniz. Bir də mən bağışlayın, üzr istəyirəm sizə. Bir də bizim evlərimiz olub da Tiflisdə meydanda. Onu da əllərindən alıblar. Bunları elə sürüblər. İndi ona görə də yəni o məhkəmə ona bir qərar eləyə bilərmi? Bəli. Konkret olaraq sizə deməli, mən səhv etmirəmsə, bizim hüquqşünasımız keçən verilişdə qeyd etmişdi. Dedi ki, 300 lari məbləğində bir dəfəlik dedi yardım oluna bilər. Həmçinin o evlərlə bağlı da məhkəmə bir qərar çıxaracaq mütləq. Siz müraciət edin. Yəni 300 lari elə verirlər, elə köməklik? 200-dən 400-ə qədərdir. Ondan artıq deyil. Üzr istəyirəm, çox Siz sağ olun. Დიდი მადლობა ზარისთვის. თქვენი დიალოგი შესაგებ იქნებ გვიჩარგმნა. რეპრესიასთან დაკავშირებით მკითხა წინა გადაცემაში ვისაუბრეთ ამის შესახებ და მეც
რაც შემეძლო აუხსე. კონკრეტულად შემიძლია გითხრათ, რომ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ოფისებში შეგიძლიათ მობრძანდეთ და იქ მიიღებთ სრულიად ამომწურავ კონსულტაციას, მათ შორის დოკუმენტების შედგენის მხრივად. და მისამართი თუ კი ბატონო, თბილისის ოფისში შეგიძლიათ ჯანსუხ კახეძის 15 ნომერი, რუსთავის ოფისში შეგიძლიათ კოსტავას 13 ნომერი და არის კიდევ თელავში და ბათუმში სხვადასხვა რეგიონებში.